გამარჯობა, მე ვარ გიორგი გელაშვილი, გელაშვილი პერფორმანსი. თქვენ უყურებთ ევო საწყობის ვიდეოს. ამ შემთხვევაში უკვე შემოვაგორე თვითონ მანქანა. დღევანდელ ვიდეოში ავაწყობ ძრავს და ტრანსმისიას ერთად, ჩავდგავთ ბუზაოში და დღევანდელ ვიდეოში უმეტესწილად იქნება მოქმედება და ნაკლები საუბარი. იმიტომ სალაპარაკო პრინციპში ახლა დიდი არაფერი არ არის. გადავიდეთ ჩადების პროცესს, ძრავის და კაროპკის შერწყმის პროცესს და ასე შემდეგ. მოკლედ დარჩით ჩვენთან. თუ ჯერ კიდევ არ გაქვთ გამოწერილი ჩვენი არქი, აუცილებლად დააჭირეთ subscribe-ს და გამოიწერეთ. მიაწყაპონთ პატარა ზარსაც, რომ არ გამოტოვა ახალი ვიდეოები და წავედით. ჩვენს ევოცხრის ძრავზე ვაყენებთ ორდისკიან კერამიკულ სცეპლენიას. რა თქმა უნდა, ბევრს ხსმენიათ, ბევრს გინახავთ ნაირნაირი სცეპლენიები, სხვადასხვა მანქანაზე იქნება ეს Evolution-ი, BMW, Mitsubishi, Subaru თუ სხვა და სხვა ბრენდის მანქანებისთვის არსებობს 1000-ნაირი სცეპლენია. და ეს მოდელიც არ არის გამონაკლისი. ამ ძრავისთვისაც არსებობს 1000-ნაირი სცეპლენია, მაგრამ ამის და მიუხედავად, მე პირადად შევიმუშავე ჩემი კომბინაცია, რომელიც დადგება ამ კონკრეტულ ძრავზე, რომელიც არის გათვლილი იმისთვის, რომ ორდისკიანი სცეპლენიით მანქანამ შეძლოს ჩვეულებრივად გადაადგილება და სიარული ქალაქში, როგორც აბსოლუტურად ქარხნულმა მანქანამ, რომელიც იქნება ამავდროულად კომფორტული და საკმაოდ გამძლე დიდი ძალისთვის. რაში არის საიდუმლო? აი ეს მახავიკი და ეს სცეპლენიე ერთმანეთისთვის არ არის შექმნილი და მე გავაკეთე კომბინაცია მძიმე მახავიკით ამ ქოთერ მასტერის ორდისკიანი სცეპლენიისთვის. და რატო? ამ სცეპლენიის კომპლექტს ქარხნულად მოყვება სუბუქი მახავიკი, რომელიც კი ძალიან მხიარული არის გაზის დასაჭერად, საგაზაოდ და ძალიან ჩქარა იღებს აბაროტებს ძრავი და კარგია. მაგრამ ეს ყველაფერი ესე შორიდან რო შეხედო და უყურო, მაგრამ ყოველდღიურ მანქანაზე არის აბსოლუტური ტანჯვა. შეუძლებელი არის შუქნიშანზე დაძორა, გაჩერება, გადაადგილება ცივილურად. როდესაც დაიძრება მანქანა და გაზს მიაჭერ, კი ბატონო, კარგია. მაგრამ მანდაც, როდესაც ძალიან მსუბუქი არის მახავიკი და მანქანა კი ძალიან მძიმე, მაღალ სიჩქარეზე საკმაოდ უჭირს აჩქარება. და ის თეორია, რომ მსუბუქი მახავიკი ძალიან მაგარია, არის პირობითი და აქვს ძალიან ძალიან ბევრი ქვეპირობა და ქვემნიშვნელობა. არ დავიწყებ ახლა ფიზიკის ენაზე საუბარს და ლექციების კითხვას. აგიხსნით მარტივად და აგიხსნით გასაგებ ენაზე ჩვეულებრივი მოკვდავებისთვის. მოკლედ, როდესაც მანქანაზე აყენია მძიმე მახავიკი, კი ხალასტოიზე გასრო დააჭერ ბრუნს შედარებით ნელა იღებს, ვიდრე მსუბუქი მახავიკი და გაზის პედალზე რეაქცია ისეთი ჩქარი არ აქვს, როგორც მსუბუქ მახავიკს. მაგრამ როდესაც თქვენ დაიძურებით მაგალითად შუქნიშანზე, ხო, დასაძრავად მსუბუქი მახავიკი არის უფრო რთული და არაკომფორტული და არაპრაქტიკული, ვიდრე მძიმე. და რატო? მაგალითად, ხალასტოის ხშირ შემთხვევაში არიჭერს ხოლმე სტაბილურად და დახტის ზე ვითქვით ბრუნი. შემდეგ სიტყვაზე ეგრო გაასწორო პროგრამულად, მერე ის პრობლემა არის, რომ მაგალითად პირველ მეორე სიჩქარეში მანქანა მსუბუქი მახავიკით უფრო იოლად ჩქარდება და უფრო მალე ჩქარდება, მაგრამ როგორც კი მიაღწევთ მაღალ გადაცემებს, მაგალითად მეოთხე სიჩქარეს, მეხუთე, მეექვსე სიჩქარეს, ხო, რაც უფრო დიდია გადაცემა, მით უფრო ნელა ჩქარდება მანქანა მსუბუქი მახავიკით. ხოლო ძიმე მახავიკით მაღალ გადაცემებში უფრო თავისუფლად ჩქარდება მანქანა და უფრო ჩქარი არის ვიდრე მსუბუქი მახავიკით. ეს ტესტი ძალიან ბევრ მანქანაზე მაქვს ჩატარებული, მათ შორის ჩემს საკუთარ BMW E46-ზე, რომელზეც დავაყენე ბევრნაირი კომბინაციის სცეპლენია, ბევრნაირი მახავიკი, ბევრნაირი სცეპლენია და ყველაზე კარგი კომბინაცია 1000-ცხენიან მანქანაზეც კი იყო შედარებით მძიმე მახავიკი და არა მსუბუქი. მსუბუქი მალე ჩქარდებოდა პირველ სამ სიჩქარეში, მაგრამ მეოთხე, მეხუთე სიჩქარეში მანქანა ჩერდებოდა. ნუ არ ჩერდებოდა, რა თქმა უნდა, მაგრამ ძალიან ნელი იყო რა. და ძიმე მახავიკით მიდის თავისუფლად და მიდის გიჟივით. მოკლედ, ამიტომაც მე პირადად
მოვარგე ერთმანეთს, აი ეს მძიმე მახავი კი და ეს 8 ფეხიანი კოთერმასტერის 2 დისკიანი სცეპლენიერ, რომელიც საკმაოდ ძვირია სხვათა შორის, სცეპლენიერის სადღაც 1500-1700 დოლარის პარგლებში. და ჩემთან ერთად თქვენც ნახავთ თუ როგორ ეთქობა 2 დისკიანი სცეპლენიერ, კონკრეტულად კოთერმასტერის ბრენდის და რა ნიუანსები არის ამ სცეპლენიის დაყენების დროს გასათვალისწინებელი. მოკლედ, სანამ მახავი კი დადგება, მანამდე ჟესტი უნდა დავამაგროთ. ბლოკზე. შემდგომ კი ხენდება მახავი კი ქართულად მქნევარა და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მახავის დაყენებისას დავაკვირდეთ რომ აი ეს ზედაპირი იყოს სუფთა და რამე ჯუჭკი არ იყოს ჩაყოლილი შიგნით. წინააღმდეგ შემთხვევაში სწორად არ დაეჭირება კალენვალზე და ექნება ვიბრაცია. და აუცილებლად დავაკვირდეთ რომ კალენვალის ზედაპირი ის ზედაპირი რომელზეც მახავი იდგება იყოს სუფთა და არაფერი არ იყოს ზე. ამ ძრავებზე მახავი კი იდგება მხოლოდ ერთ პოზიციაში. და ბოლტები ემთხოვა მხოლოდ ერთ პოზიციაში. მახავი კი მორგებული არის. ეხლა დროა ბოლტები ჩავახრახნოთ. რაღაც სანამ ბოლტებს ჩავახრახნით, აუცილებლად უნდა წავუსვათ წებო. საც უჭერთ ამ ბოლტებს აუცილებელი არის რომ საბოლოო გადაჭერა მოხდეს დინამომეტრიული ключით ისევე როგორც გალავკაზე. იმიტომ რომ პისტოლეტი ხა რომელსაც მე დაუჭირე არ არის ძლიერი, არის სუსტი, უბრალოდ მივიყვანე იოლად ბოლტები თავის ადგილას და დანარჩენი ხელით უნდა გადაუჭირო. ისთვისაც გამოვიყენებ დინამომეტრიულ ключს. ბოლტები უნდა დაეჭიროს ჯვარედინად. მოგოლთ ბოლტები დაჭერილია. ახლა შეიძლება სცეპლენის კომპლექტის დაყენება უკვე. იმისაც რომ დავაყენოთ ეს სცეპლენი, ჩვენ გვჭირდება მიმმართველი, ანუ ეგრეთ წოდებული направляющий, რომელიც ეყრება ეს შუაგულში. და აი ესე დგება. შემდგომ პირველი დისკის შემდეგ იდება შუალედური ფირფიტა. აი ესე. შუალედური ფირფიტის შემდეგ იდება მეორე დისკი. მეორე დისკის შემდეგ იდება უკვე უშუალოდ ეგრეთ წოდებული პლიტა. აი ესე. ხოლო ზევიდან ეფარება ხუფი. ხუფი რომელშიც არის ზამბარა, პრუჟინა, რომელიც საბოლოო ჯამში აწვება აი ამ თელ კონსტრუქციას. და ამას ებჯინება შემდეგ ვიჟიმნოი და აქედან ხდება სცეპლენის გათიშვა თუ ჩართვა. ეს ჯიგარი კი დგება აი ესე. ამას ახლა ბოლტები უნდა. რომელსაც ავიღებ და დავუჭერ. ამ ხუფის დასამაგრებლად ვიყენებთ ისევ ARP-ის ფირმის ბოლტებს.
ახლა შევეცდები გაჩვენოთ ახლო კადრიდან თუ როგორ იპრესება პლიტის შუაგული ზამბარა ბოლდების დაჭერისას. დავაყენოთ კამერას ახლოში და შევეცდები დაგანახოთ. ეხლა შეგვიძლია ავატოთ რავის ძინა მხარე, დავაყენოთ ხუფი, დავაყენოთ ძინა შკივები. შეგვიძლია ახლა ბაბინები დავამაგროთ. ეს არის პარკპეჩის ფირმის ბაბინების კომპლექტი, რომელიც ამერიკაში შევიძინეთ. თუმცა ასეთივე ბაბინები აქვს ტოიოტას, ოდნავ განსხვავებული და ეს ბაბინები გვაძლევს საშუალებას, რომ მივიღოთ საკმაოდ დიდი ძალა და უფრო მეტი, ვიდრე ქარხნ ბაბინებს შეუძლია. აი ესე სიმპათიურად გებიან ისინი. კიდევ ერთი დეტალი, რაც შეგვიძლია დავაღანოთ, არის დეტონაციის დაჩიკი, რომელიც დგება აი ამ ადგილას, ბლოკის უკან. ეს სენსორი არის ზუსტად ის, რაც ხედავს, აქვს თუ არა თქვენ ძრავს დეტონაცია და ამის მიხედვით არეგულირებს საჟიგანიას, თუ გატყობინებთ თქვენ, რომ მანქანას რაღაცა უჭირს, აქვს დეტონაცია და როგორც საფრთხეა. ეს სენსორი არის ძალიან კრიტიკული ძრავის მუშაობისთვის, საჭირო არის მისი ქონა და არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება მისი გაუქმება, გადაგდება და მოშორება. და ხო, კიდევ ის, რომ ძალიან ბევრი თქვენთაგანი ეძახის დეტონაციას ძრავის არათანაბარ მუშაობას. გაიგეთ, რომ ძრავი როდესაც უბრალოდ ცახცახებს და არ მუშაობს თანაბრად ხალას ტოიზე, ხო, ეგ არ არის დეტონაცია. Сенсоры дачерилия. Если велодобит болтс, რომელიც ეჭირება ამ ადგილას, აქედან ზეთის მილი მოდის მივეკის კლაპანზე და ეს ქვედა ბოლტი აი ესე გადაყდა და დაპატარავდა ამ ბოლტში შიგნით კლაპანის ის, რომელიც
უგან არ აძლევს ზეთის წასვლას საშუალებას. მოკლედ აქედან მოწყდა. რომ ველოდებით მაგ ბოლტს. აი ასეთ სიმპათიური გამჭვირვალე ხუფი გვექნება დაყენებული ძრავზე. აი ამ ბოლტებს ველოდებოდი საკმაოდ დიდი ხანი და ძირითადად ამის გამო ვერ გავაგრძელე აწყობა. ეს არის მივეკის ზეთის მიწოდების ბოლტები, რომელსაც შიგნით არის სამხრივი კლაპანი და ჩვენ შემთხვევაში ეს იყო გატეხილი. დამჭირდა ამის შეკვეთა და საუბრობენ ლოდინი სანამ ამ პანდემიის დროს ჩამოვიდოდა. ხოდა ეხა დავაყენებ აი ამ ზეთის მიწოდების მილს, რომელიც დგება აგერ ბლოკიდან და მიდის გალავკაში, ბლოკიდან ზეთი მიეწოდება გალავკაში მივეკის სისტემის სამართავად. მივეკი არის იგივე ვანოსი, რაც BMW-ს აქვს ფაზების სარეგულირებელი სისტემა და ამით იმართება ზეთის წნევით იმართება მივეკი. ამ ბოლტებს ორივე მხრიდან ედება სპილენძის შაიბები, ერთი მხრიდანაც და მეორე მხრიდანაც, რომ არ გააპაროს ზეთი. წინააღმდეგ შემთხვევაში ზეთს ვერ დაიჭერს და გამოვა ყველაფერი გარეთ. ეს დიდია, ცოტა პატარა გვინდა. მოხოლეთ სპილენძი შაიბა გახდა ეხა პრობლემა. ესე უნდა დავუდეთ ორივე მხრიდან შაიბა და მე დავახრახნოთ ბლოკზე. ეს არის წყლის მილი, რომელიც დგება ასე წყლის პომპაზე. და მე რეიქით გრძელდება ასე შემდეგ.
უნდა გამოვიყენო მეორადი მანჟეტი და იმის გამო რომ ეს არის მეორადი და ახალი ზუსტად ასეთი არ მაგ და რაღაც სპეციფიური ზომა არის ძალიან თხელპირ герметиკს დაუსვა რომ წყალი არ გააბაროს აქაც და აი მეორე მხარესაც რომ герметиკი იმისთვის კი არის მე რომ герметиკმა დაიჭიროს ყველაფერი არა უბრალოდ ამითი იოლად შეცურდება თუ სადმე პატარა დაზიანება აქვს მანჟეტს ან ალუმინს იმ ადგილს შეავსებს და უბრალოდ მეტი შანსია იმისი რომ არ გააბაროს ამას ახლა ბოლომდე არ დაუჭირე იმიტომ რომ აქ უნდა დადგეს კიდე დეტალი რომელიც გამოიყურება ესე ამაში არის წყლის თერმოსტატი და თერმოსტატი ჯდება ამ ნახრეთით აი ამ მილზე აი ამ სალნიკით იჭერს რომ წყალი არ გააპაროს ეს დეტალიც უნდა დადგეს герметиკით გალავკაზე და შემდგომ დაიჭიროს დინამოზე ეყენა ცოტა განსხვავებული ბოლტი. ეს არის ჩვეულებრივი ბოლტი, ჩვეულებრივი საკლუჩით და დინამოზე უნდა ეყენოს აი ესეთი ჯიშის თავით, რომელიც გაეყრება და არ დატრიალდება. ამიტომ ესეც შევცვალოთ. დავაღებოთ თავი ქარხნული. ისი სამაგრე ზევიდა. ეს მივიყვანო. დინამოს კრონშტეინი მაგდება აი ესე. ამას ქარხნიდან კონდა კიდე იქით გაგრძელება და სამაგრი, მაგრამ მე კასტრაცია გაუკეთე და დავაპატარე. იმიტომ რომ შემშობ კოლექტორს მე ხელს უშლის. დინამოს გასაღა პომპის შკივს დავაყენებ. ესაა წყლის პომპა, რომელიც ატრიალებს წყალს მთელ ძრავში. შემშობი კოლექტორი დავაყენოთ, ვერ ამოვაცმევთ. ამოვაცმევთ, რატო? ჯობია გულისხმობთ. ჰა? აი, იმიტომ რომ ამის დაყენება ზედ მანქანაზე მაგარი პორნოგრაფიაა. ეს არის შემშობი კოლექტორი მაგნუსის ფირმის, რომელიც გაცილებით უფრო დიდი არის ვიდრე ქარხნული ეოს კოლექტორი და ამ კოლექტორით მაღალ დიაპაზონში საკმაოდ დიდ განსხვავებას იძლევა ძალაში. მოკლედ ეს გასარეცხია ჯიგარი. დავაკერხერებთ და მე დავაყენებ. ეს ინჟექტორები არის Siemens-ის ფირმის და არის 2300 კუბიანები, ან 2200 რაღაცა კუბიანები სამბარზე. საკმარისია აბსოლუტურად იმისთვის, რისთვისაც ჩვენ გვინდა. იქნება ეს ბენზინი, ეთანოლი თუ სხვა რამე.
აი, წავიღებ ხა დავაკეთებ და მოვიდე. კაცმენდით ისამუშავოებ. ესე ცოტა კოლექტორი. ეს კოლექტორი თუ სწორად მახსოვს ღირს დაახლოებით $1000 ფარგლებში ამერიკაში. ძალიან პოპულარული აპგრეიდი არის EOS-თვის. და ასევე ამაზე აყენია ბომბას დროსელი, რომელიც არის 85 მმ მე მგონი, ან 90. და დაჟე ჩვენ ცოტა შევიწროებული გვაქვს, იმიტომ რომ 3-ინჩიანი პაიპინგი გვაქვს და 3-ინჩია პაიპინგზე გვაქვს გადაყვანილი ეს დროსელი. ესეც რაღაც $600 ფარგლებში ღირს ამერიკაში მარტო დროსელი სენსორების და ხალასტოი ხოდის რეგულატორის გარეშე და ადაპტერის გარეშე. ავადროთ სკოჩი. ეს დაკრული მქონდა იმისთვის, რომ შიგნით არაფერი ჩავარდნილიყო. სხვათაშორის კერხერის სითხით როცა რეცხავთ ალუმინს, აუცილებლად გაითვალისწინეთ, რომ რო დაასხავთ კერხერის სარეცხის სითხეს, რო დაასხავთ კერხერის სარეცხის სითხეს გაშლიფოვკებულ და გასუფთავებულ ალუმინზე, ძალიან მალე იწყებს ჭამას და გაშავებას. აი მაგალითად, აგერ შეხედეთ, კანალებში არის ლაქები, გეგონება ჭუჭყიაო, არ ვიცი ჩანს თუ არა კამერაში, მაგრამ ესეთ ლაქებს ტოვებს მერე ალუმინზე ზედ. თუმცა ეს ალუმინი იყო სარკესავით გაპრიალებული, რომ გაურეცხე და ცოტა ზედმეტი მომივიდა გაჩერება ამ სითხის, ეგრევე ამოჭამა და ფერი შეუცვალა. ფერის გარდა არაფერი დაუზიანები, მაგრამ დარწმუნებული ვარ, დიდი ხანი გააჩერო, ზედაპირი შეიცვლის ფაქტურას. ამაზე ხა დადგება პრაკლატკა, მერე სპეისერი, მერე ისევე პრაკლატკა და მერე კოლექტორი. ეს სპეისერი არის ტემპერატურის დასაცავად. ეხა დათვასუფთავებს. ხო და ეგ იმისთვის არის, რომ გალოკინა შემშობ კოლექტორზე, არ მოვიდეს მაღალი ტემპერატურა და მაქსიმალურად გრილი დაგვრჩეს შემშობი კოლექტორი. წინააღმდეგ შემთხვევაში შემშობი კოლექტორი პირდაპირ დავატანოთ გალოკაზე ერთი პრაკლატკით, იქნება ისეთივე ცხელი მუშაობისას, როგორც ძრავი. გაგრილებაში გვეხმარება მოკლედ რა. აი ეს ებონიტი არის, თუ სწორად მახსოვს მასალა. ეს დგება ესე შემშობ კოლექტორზე, ესე. ერთი მხრიდანაც პრაკლატკა ჭირდება და მეორე მხრიდანაც. ამას მაინც ძალიან თხელი პირი გერმეტიკი უნდა წაუსვა და ისე უნდა დავაყენო, რომ მაინც დაცული ვიყოთ, რომ არ გააპაროს და რაღაცა შარი არ გაიჭიტოს. ამ ძრავზე და ზოგადად ნებისმიერ ტურბინიან ძრავზე ჰაერის გაპარება ძალიან დიდ პრობლემას ქმნის. რაც უფრო მეტი ჰაერი გასდის ძრავს, მით უფრო მეტი პრობლემაა და მით უფრო მეტ ძალას კარგავს და არ მუშაობს ხოლმე ძრავი წესიერად. ურასაც ეს კაროს გაუგებებს. ო, ტანჯოს. მექანიკა, ხო? ო. მექანიკა ხუციჩქარიანი, კაროკაზე ორ სიტყვას ვიტყვი. დაშლილი და გადაწყობილი არის ტრანსმისია, აყენია უფრო გრძელი გადაცემები ვიდრე ქარხნულად აქვს ამ მოდელს. ეს EVO 9 არის ქარხნულად MR ვერსია და ქარხნულად ეყენა 6-ციჩქარიანი ტრანსმისია. მაგრამ ჩვენ დიდი ძალის გამო შევცვალეთ კაროკა, დავაყენოთ 5-ციჩქარიანი, იმიტომ რომ 5-ციჩქარიანი უფრო გამძლე არის ვიდრე 6-იანი და თან გადაცემები შევცვალეთ კიდევ უფრო გამძლე გადაცემებზე, რომ უფრო მეტი სიჩქარე განავითაროს მანქანა და უფრო გამძლე რო იყოს თვითონ ტრანსმისია. ეგეთი რაღაცა გავაკეთეთ. ეხაც დავშალეთ ტრანსმისია, გადავამოწმე შიგნით სინქრონიზატორების მდგომარეობა, მუხტების მდგომარეობა, კბილანები დავათვალიერე და ისევ ავაწყეთ უკან, რომ დარწმუნებული ვიყოთ, რომ ყველაფერი იგზე აქვს და არაფერი არ ჭირს. სამწუხაროდ საქართველოში არ არსებობს ეგეთი პრაქტიკა, რომ დათვალიერების მიზნით ვინმე რამეს შლიდეს. და არის ძალიან ცუდი. ზოგადად ძრავი იქნება თუ კაროპკა იქნება შლიან მაშინ, როდესაც რაღაცა დაემართება, როცა გაფუჭდება და ასე შემდეგ. როდესაც ყავს მძლავრი მანქანა და რომელიც გამოიმუშავებს ქარხნულზე 3-ჯერ და 4-ჯერ მეტ ძალას, აუცილებლად უნდა ჩაატარო ხოლმე ყოველ წელს
ინსპექცია დაშალო, დაათვალიერო შიგნით რა მდგომარეობა არის ნაწილებზე, რამეს პრობლემა თუ აქვს, რაიმე თუ არის დეფექტური ან რაიმე თუ გაცვდა და მაშინ უნდა შეცვალო და მაშინ უნდა მოაგვარო და არა როდესაც დახტოვებს მანქანა შეჯიბრზე და კიდევ ქუჩაში. ამერიკაში მაგალითად ყოველი სეზონის ბოლოს შლიან მანქანებს და ათვალიერებენ და სწავლობენ თუ რა ხარვეზები გამოავლინა მანქანამ თქვა სეზონის მანძილზე, რომ შემდგომში ეს ხარვეზები აღმოფხვრან, მოაგვარონ და ზოგადად ჩვეულებრივი სერვისი ჩაუტარონ მანქანას. მოკლედ ეს თიმხარე მზად არის. დავამაგროთ აქ. ეხა მეორე მხარეს გავამზადებ. ეს კერმეტიკი უნდა წაესვას ძალიან თხლად და არა სკლად და ფენებად ზევიდან. ეს არის უბრალოდ იმისთვის, რომ დაეწებოს ერთმანეთს პრაკლატკა და ეს სპეისერი. და არა იმისთვის, რომ მარტო კერმეტიკის იმედად იყოს შემშობი კოლექტორი. ვიღაცამ შეიძლება თქვას, რომ არ ჭირდება მან ჯიგარო გერმეტიკით ყოლა უსვავ. არა, ეს ჩემი პირადი შეხედულებაა და ჩემი პირადი აზრია და ჩემთვის ასე მუშაობს კარგად და არ შეუქმნია პრობლემა. თან მით უმეტეს პრაკლატკას ისევ მეორაც ვიყენებ და ძალიან არ მინდა, რომ მე ხელახლა მოსახსნელი და დასაშლელი გამიხდეს ეს შემშობი კოლექტორის ნაწილი. იმიტომ რომ საკმაოდ მიუდგომელი არის ზედ მანქანაზე შემშობი კოლექტორი და საკმაოდ არასასიამოვნო სამუშაოა, როცა ზედაყენია უკვე მანქანაზე. აი ზედა ბოლტები კი იოლად მისადგომია, არა ქვედა ბოლტები საკმაოდ რთული, იმიტომ რომ აქედან ხელს ვერ შემოყოფ, იმიტომ რომ დინამო გიშლის და ყველა ბოლტის დაჭერა გიწევს. აი აქედან ხელი უნდა გაუღარო, გახვიდე აი ესე უნდა შემოუღარო და გახვიდე აი იქამდე. ხო და ხელები რო არ დავიგრძელო, ამიტომ აქედან დაჭერა ჯობია. ოფ, ვაფშე პორნოგრაფია. ო და ეს ზედ მაგ დანაყენებ მონახსნელი ალბათ ერთი 100 ჯერ. так ქთავოდროთ სკოჩი შუპის ადგილას, აი აქ არაფერი არ ჩავარდეს. აი ესე. так
დროსაც აქვს 17 штуცე, რომელიც არ გჭირდება არაფერში და ამიტომ აქ აი ესე დალუქული. სპეციალური ლუქი არ მაქვს. ამიტომ ესე შლანგი და ბოლტით არის დახურული. კაი. რა დაჭა? თქვი? შედეგი. სტარტერი მოხსნათ. მიხა მოხებულია ტრავერსზე. ეგ არის სამათეო.